Tamar Bachaliashvili sakmis qopili gamomdzebeli brals aghiarebs. Sergo Shubitidze ambobs, rom mas telefoni, romozets saubrobda, sheeshala. Skandaluri sakmis qopili gamomdzebeli formulastvis micemul intervjuushi ambobda, rom gamodzebis dros Bachaliashvilis mobiluri telefoni dargvavit amoiges shemtkhovis adgiliden da misi dalukvats ukanonot moxta. Shubitidze gushin tsru chvenebis braldebit daakaves, brali mas ofitsialurat ukve gaatsnes proces droebiti motavsebis izolatorshi misi advokat îți este reboda, advokat este saubra. Nina Macha Beli romelis a xapir da pir eterși ce gurteba sacmis a xalidet alebut gismetine. Miu credevați mi s-a rom Tamar Bachaliashvili sacmis copil gamom zie Beli mi s-a xale bita da guare bita saubrobda telecompania formula standa aseve musamart flestan da saubrobda imaz tu rogor xteboda savara udodum kitse bule bebiska albeba Tamar Bachaliashvili sacmis irbli udres rogor chans da rogor chams droi biti ma tausa bici izolat oidan gamos suli advokati chentan saubarshi qeba sheeshala braldebuls da man arastorat gaigo fakte რომელიც მოხდა უწყებაში, კონკრეტულად კი საუბარია ტელეფონზე, როგორც ახლა უკვე ბრალდებულის პოზიცია არის, მან არა თამარ ბაჩალიაშვილის ტელეფონი, არამედ ამავე საქმეში არსებული სხვა მობილური ტელეფონი ნახა და ის განმარტავს, რომ ეს იყო მისი მხრიდან შეცდომა და არ უნდა ესაუბრა ამაზე და ჩვენ ასევე დავინტერესდით იყო თუ არა ზეწოლა და ზეწოლის ფონზე ხომ არ აღიარა ბრალდებულმა დანაშაული, თუმცა ადვოკატი განმარტავს, რომ არანაირ ზეწოლას ადგილი am საქმეში არ ქონია და ბრალდებულმა უბრალოდ გაიაზრა თავისი დანაშაული და სწორედ ამ ფონზე აღიარა მან დანაშაული რა იყო მოტივი ჩვენების მიცემის რამაც გამოძიება რამაც მართლმსაჯულება შესაძლოა რომ შეცდომაში შეეყვანა ამაზე აღარ საუბრობს უფლებადამცველი და პროკურორიც განმარტავს რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მას დეტალურად არის საუბრია და სავარაუდოდ უკვე დღეს აღმკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით როდესაც გაიმართება პროცესი, ის სიტყვით გამოვა და ამ დეტალებზე უკვე ის სასამართლოში ისაუბრებს. Ჩემი დაწყებით ყოფთან შევხვდი, აღიარებს და ინანიებს ჩადენილ დანაშაულს და ამბობს, რომ მას რაღაც მინდა ვამცნო საზოგადოებას, რომ მას შეეშალა სხვა ტელეფონი და არა პირადად ბაჩალიაშვილის ტელეფონზე არ იყო საუბარი. აკვეცი ჩვენი პოზიცია ის არის, რომ რადგან პირი აღიარებს ნაკლებად ძიმე დანაშაულია და აქვს მას საკუთარი ოჯახი, აქვს სამი შვილი ყავს, ოჯახი ელოდება, არ უნდა იყოს ასეთი მკვეთრი ბრალდების მხარე და თვითონ სასამართლოს გადაწყვეტს ალბათ. Რა თქმა უნდა, გირაოს შევთავაზე. Ბაჩ ბრალდებული აღიარებს დანაშაულს, მან დაადასტურა, რომ გამოძიებას და სასამართლოს მისცა ცრუ ჩვენება, შესაბამისად მას ბრალდება მოწმის მიერ მართლმსაჯულებისთვის ხელი შეშლის მიზნით ცრუ ჩვენების მიცემის ფაქტი აქვს წარდგენილი. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით უტყუარა დაადასტურდა, რომ თითოეული ის ინფორმაცია, რაც სერგო შუბითიძემ განაცხადა სასამართლოში მოწმის სახით აკითხვის, ეს იყო სიცრუე და არ შეესაბამებოდა რეალობას. Ამ კუთხით პირდაპირ არის დადასტურებული, რომ თამარ ბაჩალიაშვილის კუთვნილი მობილური ტელეფონი ამოღებისთანავე დაელუქა შემთხვევის ადგილზე. მოტივს არასახელებს, დეტალური ინფორმაციისგან ამ ეტაპზე ბრალდებულმა თავი შეიკავა. მისი დაკავებით ზუსტად დაამტკიცეს ის, რომ ყველაფერს მართალს იძახდა ეს კაცი. არ არის გამორიცხული, რომ ეს კაციც მოეშორებინა სამი თვე ჰქონდა დარჩენილი იმამდე, სამსახურის დამთავრებამდე და ისე უხმაუროდ მოიცილებდნენ ამასაც, როგორც მოწმეს, რომ ისა და ამიტომ ძალიან კარგი გააკეთა შუბითიძემ, ასე ვთქვათ, თავი გადაერჩინა, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ სამართალმა იზეიმოს და ეს პატიოსანი კაცი დავიხსნათ ციხიდან. ამიტომ მიმართავ ახლა თქვენ ვისარგებლებ თქვენი იმითი. Ეთერით მივმართავ დღეს 5 საათზე მართავთ აქციას პროკურატურასთან, ეს იქნება პერმანენტული ხასიათის. Დღეს საგანგებო განცხადებას გააკეთებენ მთავარ პროკურატურასთან ბაჩალიაშვილის ოჯახის წევრები. მათი თქმით, გამოყოფილი გამომძიებელი სწორედ იმიტომ დააკავეს, რომ მან ტელეეთერით, ფორმულას ტელეეთერით მოყვა სიმართლე. სავარაუდოდ კი დღეს უკვე ჩატარდება სასამართლო პროცესი აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით და სწორედ პროცესის მსვლელობისას ბრალდებული სერგო შუბითიძე განმარტავს, რატომ მისცა მან ტელეკომპანია ფორმულას სრულ აღიარება.